აჭარის განათლების მინისტრი ბათუმის დრამატული თეატრის სარეაბილიტაციო სამუშაოებს გაეცნო. განახლებულ შენობაში სამი სცენა მოეწყობა, სინქრონული თარგმანისთვის სპეციალური ტექნიკა დამონტაჟდება, რაც თეატრს საშუალებას მისცემს საერთაშორისო ფესტივალებს უმასპინძლოს. რესტავრაცია ჩაუტარდება თეატრის შენობის ფასადსაც. შემოქმედებითი დასისვის და ადმინისტრაციის წევრებისთვის ოთახები მოეწყობა. შეიცვლება გათბობა ვენტილაციის სისტემა. დამონტაჟდება განათების და გახმოვანების ახალი აპარატურა. შენობის პირველ სართულზე თეატრის მუზეუმი განთავსდება. ბათუმის დრამატული თეატრის შენობის რეაბილიტაცია 2014 წელს დაიწყო და მიმდინარე წელს უნდა დასრულდეს. სამუშაოებს შეპესე ელიტა ბურჯი ასრულებს. მე ვარ აღფრთოვანებული, იმიტომ რომ ესეთი გრანდიოზული სარეაბილიტაციო სამუშაოები მე მგონი ამ თეატრში არ ჩატარებულა. დაიბრუნებს იმ ძველ დიდებას და დაიბრუნებს მაყურებელს. ეს არის ძალიან მთავარი, იმიტომ რომ მაყურებელი სჭირდება თეატრს და თეატრის სიცოცხლის მთავარი ძალა არის სწორედ მაყურებელი და განსაკუთრებით ახალგაზრდები. ამიტომ მინდა რომ ის ძველი დიდება, ის ძველი ხალისი, რაც ამ თეატრს ჰქონდა, დაბრუნდეს და ერთიანად ახალ სივრცეში განსაკუთრებული ძალით დაიწყოს ახალი შემოქმედებითი პროცესი.